იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. გამომწვევი გამყიდველი დრაივზე. 7 საათიდან ამ დრაივზე ვარ, ნუ მაგარი გოგო მუშაობს, ბიჭო, აი რა ვიცი. რას მიხსნი ბიჭო, ვიცი ჩემ კორპუსში ცხოვრობს ჩემს დაბლა რა, ჩემი მეზობელი. ეს გოგო შენი მეზობელია ბიჭო? ხო, ჩემი მეზობელია. მე აქ რა გინდა, რა საბიჯელობს, წვადი სახლში. არა ბიჭო, ხო იცი სამეზობლოში ვაფშე სხვა არა, ვაფშე სხვა მუღამი აქვს რა. აქ იმენა რაღაცა პატარა ფანჯარაში ის გუგულივით რო გადმოდგება, ვაფშე სხვა მუღამი, ვაფშე სხვა ნეთო. სამეზობლოში იმენა რაღაცა ესე არა, იგიც მართალია არის. აქ იმენა სხვანაირია რა. ნუ, არის. ოპა, ერთი წამი მივა რა. მოდი რიგი დაიკავე, ძმობას გავიცი. კაი რა რიგი სანთემელა მინდა უბრალოდ ერთი წამი დგას. აი. გავარჯო. აა, გამარჯობა. სანთებელა გაქვთ? სანთებელო მაქვს. 5 ლარი. 5 ლარი? აჰა, 5 ლარი. იცით რა მაინტერესებს? აი, თქვენ რა პროდუქციათ გაქვთ ეხა იმ დრაივთან შედარებით, ანუ თქვენთან არის ორმაგი ფასები. და ხალხი მაინც თქვენთან არის და რატო, ანუ რიგები მაინც აქ არის რა. მივხვდი რასაც მეკითხებით. ეს მარკეტინგული საიდუმლოა და გაუთქმელობის ფიცი მაქვს დადებული, ვერ გეტყვი. თქვენ მხოლოდ სანთებელა გინდათ? კი. აუ ეს ფისოა? მარტო სანთებელა გინდათ? არა, ყავასაც დავლევ. რძიანს. აუ შენ რა კაი ბიჭი ყოფილხარ? ეს გამიკეთეთ ორმაგი. აი ორმაგი, კი. ესა წყალსაც დავლევ. წყალიც გინდა? კი, წყალიც მინდა. აუ შენ რაღაცა კუნთები გაქვს ხო ისეთი რაღაცა? ყუთით მოვიცი წყალი, კი, ყუთით წავიდა. ყუთით, ანუ კუნთები რო გაქვს ყუთით. ჩაგილაგოთ. კი, ცივი წყალი. კი, ცივი წყალი. კიდე ხო არაფერი გინდა? ენერგეტიკულიც მომეცით. რავი, ნამწხალი, კითხე. შიო მეკარი, კი, წყალი. აი ლომი ხარ რა, ლომი. კარგი, 569 ლარი უნდა გადაიხადოთ. 569? არ არის პრობლემა. არ არის პრობლემა. აი ამას დაადეთ. ჰოპ. ისა, მე ყველაფერი არ შემიძენია და რიგში დავდგები და კიდე გინდა კი, რა თქმა უნდა. ძალიან კაი ბიჭი ხარ შენ. თქვენს. მადლობა. მარტო სანთებელა, ხო? კი, სანთებელა, რა. გამარჯობა. აი, ბიჭო, ბიჭო. აი, გამარჯობა. შეიძლება ამ ფანჯარაში რო თავი შემოყო? ვერ გავიგე? თავი რატო უნდა შემოყო? თუ რამე გინდა მითხარი და მოგეწოდებ. იცით რაშია საქმე, ანუ 2 თვეა აქ დავდივარ და მხოლოდ 3/4-ს გიცნობ და აი თავი რო შემოყო და მთლიანად რო გაგიცნოთ აი. არა, არ შეიძლება. არა. კაი, მაშინ ერთი ყავა გამიკეთე. კაი, ყავას გაგიკეთებ, მაგრამ მეოთხე ჭიქას ვამ უკვე დღეს. და გულმა არ დაგარტყეს, ბიჭო. აჰა, მოდი გავრისკოთ იყოს მეხუთეც. კარგი. ანუ ჩემზე ზრუნავს მეოთხე ჭიქა და გულმა არ დაგარტყას, რა. არა, ცოტას 1-2 ჭიქაც და კერა. ბიჭებო, აქეთ არ არის რიგი და გადმობრძანდით. ბატონო? აქეთ არ არის რიგი, გადმობრძანდით. აქედან მართლა პროდუქტის ყიდვა კი არ მინდა, სად გადმოვიდე? კი არ გშია, გოგო. კი არ გშია, რა მინდა, მაგით გადმოვიდეთ. გადმოდი აქ თუ იყიდეო. რა არის ბიჭო, ჰა? რა ხდება ბიჭო, რა არის თქო მითხარი სულ? არაფერი, ყავას. გოგო სამუნას ხო არ აწუხებთ სიმონ, ჰა? არა, არ ვაწუხებ. ხო იცით რა მოგივათ ბიჭო, პატიოსანი გოგოა თავისთვის შრომობს ბიჭო. ჰა, თქო ბიჭო, რა ის. რა გაპირებს, რა გინდა ჩვენ თუ ხევარ. გამარჯობა. როგორ ხარ სექსო? აი. ერთი მინერალური წყალი მომე რა. ხო არა მინ გაწუხებ შენ? არა, არა. ჩაბურულ შკოდაზე სასურველო ადამიანოს. არა, არავინ არ მოწუხებს. არა, ხო? მაშინ ერთი სურვილი რო შემისულო, ვან გოგის მზესუმზირებზე უფრო გენიალურო ყავების სირინოზო. ერთი ენერგეტიკული რომ მომცე, სიმონ, რომ უფრო რომ მოვიხოდო, რა ხო ხდება? აუ, კომპლიმენტებისთვის ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ აღარ მაქვს ენერგეტიკული სამწუხაროდ. ამ გოგონას ექნება მეორე გვერდით დრაივში. კაი, მალე გნახავს. გამარჯობა, მობრძანდით. გამარჯობა, ვან გოგის მზესუმზირებზე. ერთი ენერგეტიკული მომეცი რა სიმონ. კი ბატონო, ახლავე. ინებეთ გემრიელად მიირთვით. რამდენი უნდა სიმონ? 4:50. აი აქ. დიდი მადლობა. კიდევ გვეწვიეთ. შენგელით. ბიჭო, ნარლები არ მოიჭერა სიმონ. გადი აქ ვინ არის? გამარჯობა. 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 გამარჯობა ბატონო ვასო. რა ხდება? რა არის? ვერ გავიგე. იქამდე ხამხელა რიგი რატო არ და აქ რატო არავინ არ ფარგლობს? რა არის? ვერ გავიგე. ყველაფერი რაც მოვიტანე გუშინ, ყველაფერი თაროზია. იქიდე გაყიდა იმ ყველაფერი და რა პრობლემაა რა არის ამით? რა ვიცი ბატონო ვასო, ყველას ვუღიმი, ვუცინი, მობრძანდით მეთქი რომ მიდიან ახლა. არა, ვერ უცინი და რაღაც ემხუი. როგორ არა ბატონო, არა ბატონო. გაუღიმე კლიენტს, რაღაცა გაყიდო რაღაცა რავა. ფული გამოვიტანე ბანკიდან რომ რაღაცა გამეკეთებია და იმან გაყიდა ყველაფერი და არ ვიცი რა გითხრა. აბა რა არ ვიცი, მე ხა მარკეტინგული ხრიკი არა მე ვითომ? არ აბა შეამოწმეთ ბატონო ვასო, იქნებ გამოვასწორო. წარმატებები. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა. სოც გამოკითხვას ვატარებ უფრო სწორად და კი ბატონო გისმენთ. მაინტერესებს უბრალოდ აი ამ ხელა რიგი რატო არის აქეთ ასე ვთქვათ დახთან და იქით არაფერი, იმიტომ რომ პროდუქცია ერთი და იგივეა, ყავაც ერთნაირია, ანუ პროდუქტი არის აი ერთ-ერთში იგივე. და აქ რატო არის ამ ხელა რიგი სულ აქ ხართ აი უყურებ რომ ფაქტიურად დააცარიელეთ უკვე ეს მაღაზია და იქით არ ყიდულობთ და რატო? მიზეზი რა? აქ უფრო კარგია. აქეთ გვირჩევნია. ხო. ხო და რა გირჩევნით? ანუ კარგი რა რიგია, კარგი ანუ. რა ვიცი, აი უკეთესია აქ ხო რა, ბევრად უკეთესი რიგია, უკეთესი. აი მაგალითად რატო არ იყიდე? აი რა გამოასწოროს იქით ამ მაღაზიამ და აი შეხედეთ და მიხვდებით მიზეზს. გამარჯობა. კარგია. გამარჯობა. კარგია. ბევრად. აჰა. გასაგებია. გასაგებია, კი ბატონო. გასაგებია. რაო ბატონო ვასო, ჩაატარეთ მარკეტინგული კვლევა, რაო რა მიზეზებიაო, გამოვასწორე? მარკეტინგული კვლევა მაგას არ უშველის. აბა რა უშველის? პლასტიკური ქირურგია საჭირო. სასწრაფოდ. პატივცემულო ვასო, მე ვერ მიგიხვდით, მაგრამ მე ხვალინდელი დღის იმედს არ ვკარგავ და ვიცი რომ ვაჭრობა მოიმატებს. ხვალინდელი დღის იმედი გაჩერდი, არა დღეს თუ რა ხვალინდელი გამორიცხე. გამორიცხე, რაღაცა ჩავერიო და ან რაღაცა. ყავა გნებავთ? კი, მნებავს ყავა. გაგიკეთებთ? არა, არ მინდა. რატო? იქით დავრევ. გნებავს რამე? ყავა თუ შეიძლება? აქ რიგია უკან. ორი შაქრით. არა, ბიჭო, კიდე აქ ხა გამრავდი თუ რა ხდება, სიმონ? არა, მოხვედი რა გინდა. ყავასო. გამოდი აქეთ, ბიჭო. რა არის? არა, ყავა დავიწყე უბრალოდ რა. რა უნდა ბიჭო? ისმე. მამაშენი და დედაშენი ტერორისტები არიან, სიმონ? არა. აბა ესეთი ბომბი ქალი როგორ შექმნეს? ისე მეცნიერებიც თებია რომ იძახიან რომ ორი მზე არ არსებობს. აბა არსებობს ორი მზე? ვიცი, აბა მოღრუბლულში რომ მზე ანათებ, შენი დამსახურება არ არის. აი რა. რამე ესეთი შოკოლადი მომეცი, კაი ქარს უნდა დაევასოს რა. შოკოლადი? აი. რა არის ბიჭო? ადი ბიჭო, რა გინდა? აი ეს 4 და 20-იანი შოკოლადი შენ შემოანგელოზო. ო ძალიან დიდი მადლობა. რა მადლობა, გენაცვალე, აქ ვარ 24 საათის. აა ბიჭო, ნერვია. აუ ეს ტიპი ყოველდღე 10 კილომეტრს გადის ფეხით, რო აქამდე მოვიდეს, რომ კომპლიმენტები მითხრას. სასაყვარელია, ხო? 10 აქედან 10 მერე იდებს. წყალს ავიღებთ თქვენ თან წყალი რომ მომცეთ? წყალი? დიახ, წყალი. დიდი მადლობა. ახლა მომხედე შენ? დიახ, ბატონო ვასო. სასწრაფოდ უნდა გამოვასწორო მდგომარეობა. კი, თანახმა ვარ. აბა როგორ? ესე იგი, რაღაცა უნდა ვქნათ. ვაიმე, მაშინ გამიკეთეთ პლასტიკური ოპერაცია, იქნებ ამოვყიდო ეს ყავები. მეტი არ მაქვს საქმე, ეხლა პლასტიკური ოპერაცია გაიგეთო. შენ წინ ვინც იყო მოსული გაუკეთე იმას მე პლასტიკური ოპერაცია. მკერდის გაუდიდე, ტუჩების გაუდიდე, წარმების გაუკეთე და დაკრა ფეხი და გათხოვდა. დატოვა მთელი პროდუქცია. კარგით ბატონო ვასო, არ ინერვიულოთ, ზუსტად ვიცი რომ ხვალინდელი დღე ძალიან კარგი გათენდება. მე ამისთვის მზად ვარ. ერთი გადავალ იქით. თვალს წყალს დავალებია. წყალი ჩვენც გვაქვს ბატონო ვასო, ინებეთ. იქ უფრო ანკარა წყალია. აუ დამეხმარეთ რა. დამეხმარე არ არის პრობლემა. ბიჭო დახმარება უნდა. ერთი წამი. მე დაგეხმარებ. მე ვერ დავეხმარებ. აბო, დიახ, აბა რა დახმარება. გამოდი. აი მე აღარ მჭირდება, შევაერთე უკვე. შეერთება მინდოდა. ხო, გამოერთება თუ დაგჭირდეს, აგირვათ არ არის პრობლემა. შეერთება წავიდა. შენ ბიჭო. ივალ რა მოდი. მოიცა, სად მივიდივარ? ერთი წამი ჩემი ძმა მე პატრონე ვარ, ამ დრაივის მე პატრონე ვარ. გამარჯობა ბატონო ბექა. გამარჯობა თამუნა, აბა რა ხდება? რა მდგომარეობა? იცით რა, ცუდი დღე არ იყო, ნორმალურად ვივაჭრეთ, მაგრამ 300 ლარით ნაკლები გვაქვს დღეს ნავაჭრი. 300 ლარით ნაკლები? ხო. მოიცა რატო? იმიტომ რომ ცოტა ბევრი მაცვია დღეს. რატო? გაციებული ვარ და მხოლოდ დეკოლტე მაცვია დღეს. მაშინ დღეს თავისუფალი ხარ, შეგიძლია წახვიდე, ჩაები მიაყარე. ლინიანი ჩაი და ხვალ ბიკინით გამოხვალ, ეს 300 ლარი ამოვიღოთ, ხო? ანუ ხვალ ბიკინით დავდგე? ბიკინით, ხო, ხვალ ბიკინით გელოდები. ისე ნავაჭრი რომ მომცე. აი, ეს ნავაჭრი გამომართვით და ხვალ ბიკინით, ანუ. ხვალ ბიკინით, ხო? კარგი. მოდი, ხვალ ბიკინით უნდა. აი, წავედი. რომელზე რა დილიდან. 8-დან აქა ვარ. 7-ზე აქ ვიქნებ, მოდი შეერთ. ხო. ხო, ჩემო ცხოვრება. კი, ისა, ავიღე ნავაჭრი, ავიღე და გამოვედი. არ შემიხედავს, შენ თავს ვიცავ. რაგენ რატომ ეჩხუბები ახლა არ შემიხედავს? შენი თავი მომიკვდეს, ვაფშე საერთოდ არ გამიხედია იქეთ. ესა. რიგს დავიკავე ჩემ მაღაზიასთან გადავა. დიახ ბატონო ვასო. ისა რა ქვია? ხვალ ისვენებს. რატო დასვენების დღე რომ არ არის? არის, გამოვაცხადე, მე გამოვაცხადე შენ. მე ხედავ ხვალ ბიკინის დღე არის. აა. ბიკინის დღე შენ ფაქტობრივად მიმოვა შენთან, ანუ რამა ისა რა ქვია, დასაფენი ხო არა გვაქვს მაგ ჩვენ? კი, როგორ არ გვაქვს, აი ბატონო ვასო. მომეცი ისიც. წავიდე? წადი შენ წადი ტყუილა ხარ მაინც, წადი. ხვალ პირველი ხარ შენ, მეორე მე ვიქნები რიგ. რომელზე ვიხსნებიო რა თქვა? 8-ზე. 1 2 საათი ძინი კი მეყოფა იცი? კი, ეც. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.